tema pop hadze dgezele საინტერესო პრეს კონფერენციაზე საინტერესო ესე თქვა და გზავნილებით გამოირჩეოდა და აპრინციპში შენ გედევანაი რაღაცა დოზით პასუხი გაეცი ნუ მართა ცოტა უცნაური და უხერხული ყო მე გუშინ რუსმენტი საწყალ ვანიჩკასა და მე ვეცა მე დავარქვის პაჩორის ბაგვის ვანიჩკა და მე ზღაჩეს 95 წელს გავიცარი ვანიჩკა ბევრისაგან განსხვავებით და მაშინ იყო არ ვიცი ვისაც ახსოვს ვაჭავარიანი ირაკლი ჩვენთან დადიოდა ერკაკას დირექტორი მაშინ 95 წელს ვაკეში იყრიდა კენს ხო და თუ გახსოვს თუ შენ მაშინ თბილისში იყავი აი 95 წელს იქეთა მხარეს არა იქეთა მხარეს ირაკლი ბათიაშვილი იყრიდა კენს და ვერიტა და რომ მოიგო მახსოვს რე რამდენი ხვით მოიგო იცი ერთი ხვით ხო ვაკეშთან არის ეს ისტორია აი ეს ისტორია ეს შედევრია მაჭავარიას პათოლოგიურად ვერიტა და ზურავჟვარ და ჩაოწყოდა თან როგორც სირიკურად ერთი ხვით მოიგო ავდროს აი მაჭავარიანის პიარის უფროსი იყო ეს ისა ვაჭკა და ვაჟი გავიცარი რა ის რა ვქვია თვითონ ვერ გამოდიოდა რაღაც შევარნაძე ისე მაჭავარიანი იყრიდა კი ნიშა არა კაცო ირაკლი მაჭავარია აი ირაკლი მაჭავარია შევარნაძის ის იყო წარმომადგენელი იყო კონფლიქტების დარეგულირების საკითხებში ხო და იყრიდა კი 95 წელს ხო და ჩასაწერად მივედით. ხო, მაგრამ მაგათი კანდიდატი იყო მოქალაქის კავშირის. არა, კაცო, დამოუკიდებლად იყრიდა კესა და იკავეცანი მეთქი ეს ისა რა ქვია, ვანო მეროვიშვილი და აი გუში როგორ საუბრობდა, რას აი რამდენი წელი გავიდა და მაშინ რო გავიდა, რატო რა ტემპითაც და როგორადაც საუბრობდა. ზუსტად ისევე და სხვადასხვა ესე ძან უცნაურია თვითონ მიშას ქართული ესე თქვა, არ ქართული მეთქი ეს ნაციონალური მოძრაობაც უცნაური სისტემა იყო. რა იმის საქმე იყო, რა ქვია, შინაგან საქმეთა მინისტრის საქმე იყო ტვირთების გადაზიდვის კოორდინირება და დათვლა და ბარდაკი იყო მაშინაც. ეხლაც ბარდაკია. გედევან ბარდაკია და მაგ ძალიან საწმენდება. ავით ეხლა მე არა, არა, ეკონომიკის სამინისტროს საქმე იყო, მაგი კაცო, მინისტრებს, მინისტრებს აკეთებით აკმა ვისი მინისტრები არიან, რასაც იყო. იცი სექტორებად რატოა დაყოფილი? აი მართა გეუნები რა, ტოლვილებს რა უშენეს იმაში, ცხეთის გაყოლებს. მაგი შეფი იყო ისა ვანო მერაბიშვილი. ეს ისეთივე ანაქრონიზმი იყო, როგორც უშროების მინისტრი იყო ბერია და ლომონოსოვის უნივერსიტეტის მეის იყო, რა ქვია, პატრონაჟი მის ხელში იყო და ის დილის შვიცაზე თათბირებს ატარებდა. ის სახელმწიფო ინსტიტუციონად იყო მაგაზე მორგებული. მაგას გეუნები ავტორიტარული ეს ანაქრონიზმია. ავტორიტარული მართლობა უნდა დამთავრდეს, გედევან. დამთავრდეს ავტორიტარული მართლობა ძალიან ძვირი სიამონება რა. აი ძალიან დიდი ფული მინდა რომ ავტორიტარული რეჟიმი შეინახო. მაგიტოა რომ მარტო აი წიაღისეულით მდიდარ ქვეყნები გეთახმა ვიკიდე შეიძლება ჩინეთის რა გიგანტური იყო და მაშინ ხალხი უნდა დააპურო და არამუშაო ასეთი პირობა შეუქმნა რომ მექნება დიქტატურა მაგრამ შენ შიერს არ დაქტოებ და ნუ იმუშავე აი მუშევარ ადამიანს გადაგიხდი იმდეს რომ კარგად იცხოვრე ოღონდ შეგუე ჩემ დიქტატურას ხა მასეთ შეთანხმებაზე წასვლა ბოლომდე იმიტომ რომ ხა ნებისმიერ ადამიანს თავისი შრომით მოპოვებული ურჩევნოდეს აი ასე ასე თქვათ, უშრომელად მიცემულის, იმიტომ რომ თავისუფლებას უწაგართმევენ, მე რა ზგიზამი კაცშვილმა არ ეცეს და აა ჩვენ ცხოველები არა ვართ, რომ მარტო ჭამოდეს და მინდოდეს და მეტი არაფერი არ გჭირდებოდა. აი მაშინ შემოგედევან, მოდი შევჯერდეთ თავარზე. ახლა დღეს პროდიუსერმა გამახსენა და გამეცინა რა 21 თებერვალია ბატონებოდა კონსტიტუციის მიღების დღე იყო და ეს მე შეგორი თავრობა ცოტა ისეთი იყო. აა ნუ რა ვიცი, ფაქტი არის რომ საბჭოთა ჯარები უკვე მოადგნენ თბილისსა და იმაში რა ქვია ბათუმში მივიღეთ ის კონსტიტუცია. კონსტიტუციის სულისკეთება მინდა რომ გითხრათ. მაშინ იყო მცდელობა და სხვაშორის ძალიან ძლიერმა ტიპებმა დაწერეს ის კონსტიტუცია და თავისუფლებაზე და კერძო საკუთრებაზე იყო საუბარი. აი ეს ახლა ნაპოლეონის საფლავზე ყვებოდა აქ ბატონი ვალერი და ვალერი წაბას ამბობდა გასო ნაპოლეონის იდეა იყო თავისუფლება და კერძო საკუთრება. ნუ მაშინ ხო წოდებრივი ის იყო უთანასწორობა ლუდოვიკოს დროს და ესა გვაქვს ჩვენ მოსაგვარებლად. არც თავისუფლება გვაქვს და არც საკუთრება გვაქვს დაცული და იცი აი როდესაც არც ერთს იცავდა არც მეორეს მიდიხარ ავტორიტარიზმისაკენ. ამას უნდა დავეხსნა და უნდა მოვიშოროთ ჩვენ ნაციონალური პრობლემები წამოგვეწია ისეთი რომ თუ არ გადავწყვიტეთ დავასრულებთ არსებობას. მოსახლეობა მკვეთრად იკლებს მასობრივი მიგრაციებია და
პატისპირეთ სამივე რესპუბლიკაში მილიონახევრებით გაიხიკა ზოგი ინგლისია და ზოგი გერმანია. ჩვენს ესეთი გვემუქრება და ჩვენს ხანაერები ვარ და ამას არ უნდა შევებოთ. ქვეყანაში ეკონომიკის განვითარების წინაპირობა უნდა იყოს ყველა წესის ზუსტად გაწერა. ეს უნდა იყოს ფაქტობრივად ეკონომიკის გენერატორი. ეს უნდა აძლევდეს საერთო ენერგეტიკას, ეკონომიკის განვითარებას. კერძო, აი პატარა წვირი საწარმოებით უნდა დავიწყო და მე სანამდე ვიწყებ პრაიმე ბიზნეს აქტივობას, ზუსტად უნდა ვიცოდე და სამართლებრივ ნაწილში რა მემუქრება, რა საფრთხეები მაქვს და რა რისკებთან მაქვს საქმე. თუ მე შევდივარ ჩემთვის გაურკვეველ სივრცეში, გარკვეული სივრცე არის ევროპაში, გარკვეული სივრცე არის დემოკრატიულ სახელმწიფოებში და არც ერთი ნორმალური ცივილიზებული ბიზნესი, თუ არა შავი ბიზნესი და გასათეთებლად მოსული ბიზნესი, არ შევა ისეთ სფეროში, სადაც არ იცის თამაშის წესები, არ იცის რა მოყვება მის ბიზნეს აქტიურობას. ახლა თუ ჩვენ არ შევთანხმდებით იმაზე, რომ ესეც არის ავტორიტარული რეჟიმის ნაწილი და გეთანხმები, ფაქტობრივად სააკაშვილის დროსაც ეს სიტუაცია იყო, როდესაც ბიზნესი შემოდიოდა, უნდა უკაცრავად ამ ჟარგონზე, მაგრამ გაიასრებინა, უნდა ხელი ესე არის, ესე არ არის, ხო და აი როცა დღეს ვეუბნებიან, რომ კორუფციის ფასადი, აი კორუფციული მოდელი სააკაშვილის რა იყო, პირველ რიგში ეს იყო ბიზნესზე, დიდ ბიზნესზე ნებართვა უნდა გაცემულიყო მათი მხრიდან. იქ თუ არ გაარკვევდი, აქ კანონში რა წერია, მნიშვნელობა არ ქონდა რა. გაგიჩერებდნენ საბაჟოზე პროდუქციას, ჩაგიწვებოდა პროდუქცია, ვერ შეძლებდი წარმოების ამუშავებას, შემოვიდნენ მაკონტროლებლები. დღესაც ძალიან ბევრი რამე არის აბსოლუტურად იდენტური და მეტიც, რეალურად იმდენად გაურკვეველია რა ემუქრება და რა ელოდება ბიზნესს, რომელიც აპირებს საქართველოში შემოსვლას და აქტიურობას. ახლა მე არც ერთ ამ ბიზნესს, რომელიცაც ეს პრობლემები შეექმნა, ლობისტად არ გამოადგები, მაგრამ ეს არის ზოგადად ბიზნეს გარემოს პრობლემა რა. როცა შენ სასამართლოს ჩაუწყო ფილმებს და წააგებინებ, ახლა არ მინდა კონკრეტული ბიზნეს ჯგუფები დავასახელო გარკვეული ბიზნესის გამო, მაგრამ ჩვენ ამას ვაჟღერებთ პარლამენტში და პარლამენტისტები და არა გვაქვს ამის პრობლემა. ჩვენ მზათავართ, აი თუ სახელმწიფოს ექნება რეალური გამოძიების მექანიზმი და მოთხოვს ამ ყველაფრისთვის პასუხს, მაშინ დობა სახელმწიფო ინსტიტუტების რადმე იქნება. თუ არა და რომ ხედავთ, რომ სახელმწიფო ინსტიტუტები პირდაპირ იყენებენ ბიზნეს სივრცის გადასანაწილებლად, ეს რეალობად ხომ მაინც ყაჩაღობა ხარ? რა მნიშვნელობა კი მეთოდი ცუდია, თუ მხედრიონელები ავტომატით შემოვლენ შენთან ბიზნესში და გეტყვიან, ხა ეს ბიზნესი უნდა დათმო, მაგრამ თუ ფინანსური პოლიცია შემოვადა, გაგიჩერებენ ბიზნესს და თუ დაგირეკავენ, რომ ამ სასამართლოს მაინც წააგებ, არაფერი პერსპექტივა არ აქვს და მოსამართლეს ფას ჩაგიპაჭუნებს სხდომაზე, რომ არაფერი პერსპექტივა არ აქვს და გაარკვიე შენი სიტუაციებიო, თუ ეს მოცემულობა გვექნება, რატო არის ეს უკეთესი რა ბიზნესისთვის? ეს ვინმეს გონია, რომ უფრო სანდო გარემოა ვინმესთვის და ამ ასეთ ბიზნესში შემოიტანენ ინვესტიციას. მე მიმაჩნია, რომ კიდევ ესე თქვა კარგი ტერმებით მიდის ინვესტიცია, ამ თვალს ასეთით, რომ ყველაფრისთვის ესენი ვერ იცლია, ყველა ბიზნესის პრობლემის შესაქმნელად. ამ ნაწილში ხელისუფლების არაორგანიზებულობა ცოტა ქვეყანას ადგება. ეს კი, მაგრამ თუ ჩვენ რასაც თქვენ ბრძანებთ არ გავწერთ ზუსტად ბიზნესის წესებს, ჩვენ ყოველთვის ვიქნებით ხელისუფლების მძევალი და საბოლოო ჯამში ბიზნესი ყოველთვის იქნება ხელისუფლების წყალობაზე დამოკიდებული. ენდომება მას გააქროს ასეთ ბიზნესს, არ ენდომება შეღავაც გაუწევს და თვითონ დაბეგრავს და თვითონ გახდეს მე ამ ბიზნესს. კი არა, ასე დამოკიდებული ხო შენს ხდები და ყველა ხდება უკვე. მე კიდევ ერთხელ გიფიქსირებ ხალხო. მიხვედრა ერთია, მიხვედეთ, შეიძლება ხელისუფლებაც ხდებოდეს, მაგრამ ხელისუფლებაში ყოფნა და ხელისუფლებით ტყობა ეტყობა იმდენად სასიამოვნო ბევრისთვის, რომ ესო ხელისუფლების დაკარგვა, როცა შენ ყველა წესი გაწერილი გაქვს, შენ აღარავინ აღარ დაგეკითხება ამ პროცესზე რა. სხვა შეიძლება აინტერესებს კიდევ რა, ხა მე კარგად გძნობდი და ხვდებოდი რა ხდებოდა საბჭოთა პარლამენტში და პროტესტანტები არა, რამდენიმე კაცი იყავი და ათო იყო ჩიჩინაძე, შენ იყავი ქვევაზე, მე მგონი ერთი რვაჯერ დაებუქრე შენ ამ ჩვენს იმას დესიოფის, რომ ესე არ ვარ გადაწავალ და რაღაც იცი რა არის კაკორი წნეხი თქვენგანაც მიდიოდა ავტორიტარების წინააღმდეგ, მაგრამ ამერ დაარწმუნეთ, ან თვითონ იყო ისეთი, რომ დაიცილებდა შეტევებს და მთლიანად აი დააყობეთ ერთი 40-50 კაცი, მაინც უნდა ყოფილიყავით ისე ქართულ ოცნებაში, რომ გეთქვათ რა, რომ შეიძლება ესე გაგძელო წლები გარბის, გედევა
ძალიან ცუდი ახლა აი სამხრეთში ხალხო აი 3 მილიონი ნახევარი კაცი დარჩა. 3 მილიონი 700 თუ 800 000 იყვნენ 70 90-იანი წლების დასაწყისში. მილიონი ნახევარი დარჩა. ჩვენ აგერ 4 მილიონი 800 000 ვიყავი და ახლა სტატისტიკურად 3 მილიონი რაღაც 700 000, მაგრამ რეალურად 2 მილიონი 900 000 დარჩა საქართველოს. ჭიჭიანძეც საკითხი დაისვა უმრავლესობაში ახლა პირველი შეხედვით. მე მაშინ შენ პოზიციას დავაფიქსირეთ ახლა დათოსთან თქვენ მეგობრობთ და სხვა ურთიერთობა ვერ გვექნებოდა ყოველთვის თანამოაზრები და თანამებრძოლები ვიყავით ძალიან ბევრ საკითხში. აი ეს ჩემი მაშინდელი შეფასება ესენი არიან კომკავშირლები და მარიამ კომუნისტური პარტიის სტანდარტებით ხელმძღვანელობით. მიუხედავად ამისა, უცბად გეტყვით მე მაშინ ივანიშვილს დაველაპარაკე იმაზე, რომ ეგებ შეცვალოთ ეს პოზიცია, გამოიყენეთ თქვენი ფაქტორი მეთქი და რათა ჭიჭინაძეს გაშვება გუნდი და არ არის სწორი მეთქი. და ჩვენ გქონდა ეს საუბარი და გარკვეული პირობაც იყო მის მხრიდან, რომ მე უკვე არ მემიღეო მონაწილეობა მაგალითად უძრავის მიღებაში, ბიურო მიიღო ჩემოთო და რათომ დაწეროსო საჩივარია და მე ნახავსო ჩემი პოზიცია. ეს სიტყვაც დარჩა, ახლა ამას არ ვიცი თუ მოისმენს ივანიშვილი. იმედია ისმენა როგეში. ხო, იმედია ეს საუბარი ჩვენი ახსოვს. მე გულწრფელად გეტყვით, რომ ის ადამიანები, ვინც პროტესტანტებად თვითლებოდით ჩვენ აცი რაღაცებს გვარქმევდნენ მაშინ სხვა სიტყვებსაც გადავწერე. შევიცე, ვიდაწერე იცი, კომახიძემ დაწერე შესთავაზა. მაგრამ თვითონ მითხრა მე ბიჭი ივანიშვილმა შეხვედრის დროს მითხრა, 6 კაცი სია მომიტანაო, რომ ეს 6 კაცი გამარიცხნიო და პარტიას და დაგიწნარეო და ამ 6 კაცი კობერიძეც იყო, ჭიჭიანძეც იყო და მეც ვიყავი ხო და დანუშიკები. ხო და არა, თვითონ მითხრა, თვითონ ვარ თქვა ხო კიდე რაღაცას ვიფიქრებდი და ხა. ბატონო დავით, ჩვენ იმ სიტუაციაში თუ შევძლებდით სიტუაციის გადატეხვას და ბიზნესმენეჯმენტის დაწინებას იმაში, რომ მეტი თავისუფლება ბიზნესს და მეტი თავისუფლება ჩვენ მოქალაქეებს არის გარანტი მისთვისაც ამ პოლიტიკურ პროცესში. მისი უსაფრთხოების გარანტია, მისი მომავლის გარანტია, მისი ოჯახის დაცვის გარანტია. ახლა თავისუფალ საზოგადოებაში უსამართლოდ ვერავის ვერ დაჩაგრავს. ახლა თუ შენ დატოვებ ქვეყანას ნაცების და ოცნების ამარა და სხვა პოლიტიკურ არჩევანებს ქვეყანას არ ეყოლება, ახლა მოსახლეობაც აჯანყდება მერე ბოლოს რა. იმიტომ რომ არ შეიძლება შენ აგზნობინებ რომ ან ცუდი ან ვარესი და არ მინდა ეს ცუდი და როცა ხედავ რომ შენ ცუდს თუ შეგცული შენ მე მაშანტაჟებ ვარესი უკვე შენ ჩემთვის აი გაცხადებული იმტერი ხარ რა ჩემთვის ჩემი ქვეყნისთვის მსხვილობისთვის ხო და ამიტომ მე მიმაჩნია რომ ის მცდელობები რა ჩვენი მხრიდან იყო რომ ოცნება არ შესულიყო აი ამ პოლიტიკურ მოცემულობაში რაც დღეს არის ის მცდელობები პოლიტიკურად ვისაც როგორ უნდა ესე შევიფასოს მაგრამ მაინც იყო გუწფელი ცდელობა ამ ქვეყნის და ამ ხალხის ინტერესებიდან გამომდინარე. როცა ჩვენი რესურსი ამოვწურეთ, ჩვენ გვერდზე არ გავწეულობთ და კომფორტი არ გვეძებნია და არ გვითქვია ბიზნეს მენეჯმენტისთვის, რომ იცი რა, ახლა ჩვენ კი მივდივართ, აღარ გვინდა ბიზნესში ყოფნა, მაგრამ მოდი ჩვენ მოვხედე რაღაც ადამიანურად რაღაც კომფორტი შევიქმნი და ხმას არ ამოვიღებთ. ჩვენ ამაზე ერთი წუთი არ გვიფიქრია. რა თქმა უნდა. პირდაპირ ვთქვით, რომ ეხლა ჩვენი ვალია, რომ რაც ქართულმა ოცნებამ ვერ შეასრულა, ჩვენ ავიღოთ ჩვენ თავზე და ჩვენ ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ ის შეუსრულებელი დაპირებები და ეს აღებული ვალდებულებები დარჩეს პოლიტიკურ ვალდებულებად ვიღაცის სახით მაინც და ვიღაცა ძალასთან, რაღაცა ძალასთან და ვიღაცებთან იყოს იდენტიფიცირებული. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ბრძოლა გრძელდება. ეს ბრძოლა არის ხალხის ბრძოლა ამ ქვეყნის მომავლისთვის. და ყოველას გვაქვს ჩვენი არჩევანი ვიქნებით თუ არა ხალხთან ამ შემთხვევაში. ლიდერი ამ ბრძოლის ვერავინ ვერ იქნება ქართველი ხალხის გარდა. უღალატებს ამ დაპირებებს, ამ მოლოდინებს, ამ იმედებს პოლიტიკოსი, მისი ხელოვნური სტატუსი ლიდერის დაქრება, იმიტომ რომ ლიდერი შენ ხარ თუ არა, ეს უნდა გადაწყვიტოს ქართველმა ხალხმა. ვერ დაუნიშნავს შენ ქართველ ხალხს ლიდერი. შეიძლება დაუნიშნო დიქტატორი, დაუნიშნო ურჩული, დაუნიშნო იმპერატორი, მაგრამ ლიდერს, სახალხო ლიდერს, ხალხი თვითონ აერჩევს. ამიტომ მე მგონია, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ვიყოთ ხალხთან ერთად, ხალხი თვითონ გამოკვეთავს, ვინ უნდა იყოს მისი ლიდერი ამ ბრძოლაში და მიზანი უნდა იყოს ერთი. ისთვისაც დავიწყეთ, ისთვისაც მოვედით პოლიტიკაში, ეს ბოლომდე უნდა მივიტანო. მე კიდევ ანუ მე მგონი რაღაც 8 წუთი დამჭა და არ შემიძლია რა კითხვა ხო, მე ხმა რო დაწერა, მე შეთანხმებას გულისხმობ, რომ ამ დიდარი უნდა იყოსო, ნუ სათქოზე რა, ნუ იმაზე
სიყვარულის და მიჯნურის რა უნდა ხასიათი ეს მიჯნურია ის მე ხაბუშება ბაიცა რა ქართული სიტყვა და რის თქვა მე და იცი ჭკვიანი კაცი იყო და პრინციპში აი პრინციპში დღესაც ესეა რა ზეგი უნდა იყო თავისუფალი და არ უნდა იყო ღარიბი გუქონელი არ უნდა იყო გუქონელი აღარ იქნება იცი აი მოტივირებული რომ აქტიურად დაიცვა სივრცე მე ადამიანი ვწდება აი 16 წლის არჩევნებზე ვიყავი აი მე მგონი ჩემი პროდუსერი წავდა წავყანილი მიმიყვანეობა ესე როგორი იყო ერთი ქალი იყო მეგრელი ქალი იყო გადასარევი ძაცა ესერი ქალი იყო და თქვა ვიბზადებით მეთქი ის იყო კომისიის წევრები ცხედოდა და ბანჯერებთან იდგნენ და რა ცხოვრობის წარმოადგენელი რას მეუბნებით მეთქი კიდე არსებობს და აიო სულ ყველანიო აქაო ნუ სკოლის კოლექტივი იყო ზივითაჩი ესე რომ ადრე ყველანი და ცურალი ვიპერტარიო ყველანი ქოცების ისელი არიანო და მე ერთგული დავრჩიო ჩემი პრინციპები და გამოდო რა მეთქი თქვენი პრინციპი მეთქი და შემეცოდა ეს წესერი ქალი იყო და აი როდესაც იცი ფულით გადადიხა პარტიიდან პარტიაში და ასე შედეგ ეს იცი ჩვენ ვაბრალებთ ხალხს მოკლეობას და სახელმწიფომ უნდა შექმნას პირობები იმისა რომ აი ვიცავდეთ ჩვენ ჩვენს პირველი გარანტია იმის რომ ქვეყანაში დემოკრატია იქნება დაცული და საფრთხის წინაშე არ დადგება ეს არის საშუალო სოციალური ფენა არ არის ეს არ ხნიან ვერატყო ეს მიზანმიმართულად არ იქნება საკაშვილი თუ ვინმეს დაინახა რამე კიდე საკუთრება ქონა ყველას დაერია და დააკულაკა ჩვენ კომპიუტერში რომ დაგლებრუნებინა ფაქტობრივად წარმოული ქონება ფაქტობრივად ისე გავაღარიბეთ ხალხი რომ თუ ვინმეს ჰქონდა შანსი სიღარიბიდან საშუალო ფენამდე მისვლის ეს შანსი დაუკარგეთ საშუალო ფენისთვის ერთ-ერთი მთავარი რაც უნდა იყოს დამახასიათებელი ეს არის კერძო საკუთრება და რაც მთავარია კერძო ბიზნესი იმიტომ რომ მას უნდა ჰქონდეს საშუალება და ამ კერძო ბიზნესის რასაც ჩვენ საუბრობთ რომ საჭიროა შეცვლა გაახსენო 2 თუ 3 თვის წინ დაიბეჭდა 40000 ლარზე მეტი შემოსავალი რამდენ კაცს ჰქონდა 40000-ს 35-დან 40000-ანე მაპატე რა ეს ახლა მილიონამდე ოჯახი ხო არის საქართველოში თუ ამას გავყოფთ 4%-იც არ არის და ცოტა იცი მინიმუმ 25% მაინც უნდა იყოს საშუალო ფენა რომ ნაცია ამაღად იდგეს მე ამას სინდიდეთ არ თვლი ეს მემეჩნე ეს ეს არსებო მინიმუმი გეთახსნები მაგრამ მინიმუმად რაც საჭიროა იმისთვის რომ ადამიანს უფასოდ იცხოვრო ნიშას დროს ეს განათლება მიცეს გეთახსნა ავად გახტომის არის შინოდეს კედევან 80 ისა 2011 წელს 75000 კაცი იღებდა 40000 ლარზე მეც და მაშინ დელილარი ხო იცი რა ორჯერ თემო ნახევარით მაინც ის იყო ძვირი ვიდრე ახლა ნო დოლართან მიმართებაში მე მის თქმამდე რომ კი არისდება მცირდება საშუალო ფენა აი ესე ცუდია იცი ეს ცუდია და მე ხა თავად გამოწევად იცი რას ფიქრობ დაიცავენ აი ღარიბი კაცი ვერ დაიცავს თავის უფლებას აი გამგებელიან ვიღაცა რაღაცის შეაბავს და გაანეიტრა. რა თქმა უნდა, ზუსტად ამაზე ორიენტირებული ხელისუფლება ჩვენ რო თვით და მე თითქმის ბოლო პერიოდში სულ მაგას ვამბობ რომ თავარი მოკავშირე ხელისუფლების არის სიღარიბე. ამ პოლიტიკურ ბრძოლაში თავარი მოკავშირე არის ხალხის გაჭირვება და სიღარიბე. ამიტომ ხელისუფლება ვერ თმობს ამას. ამიტომ უნდა გაჭირებული ადამიანი ხო და ხა თუ ჩვენ ერთხელ არ შემოძახეთ ამ ფასს რა გაჭირებული ხალხის აჯანყებები გაიხსენონ ისტორიულად რა სპარტაკმა ესეთი აჯანყების ორგანიზება მოახდინა ის მერე რომი დაფიქდა მონები ჭირდებოდა თუ არ ჭირდებოდა და უნდა აი ამ მოკავშირეობაზე ხელისუფლება არ უნდა თქვას ეს არის ილუზორული მოკავშირეა იმიტომ რომ ყველაზე კარგი მოკავშირე ხელისუფლებისთვის ჩემთვის არის ის რომ ხელისუფლება ემსახურებოდეს ქვეყანას და ხალხის ინტერესს ეს არის კარგი მოკავშირე და შენო თვით მიზანი გაქვს ომოთ ხელისუფლებაში იყო და რა ფასად იქნება ამას არ აქვს შენთვის მნიშვნელობა მაგიტო გონია რომ ხალხი სიგარებია კარგი მოკავშირე გეთახლავი გეთახლავი და კიდევ და როგორც პარლამენტარს გეკითხები ახლა მე იურიდიულად მასში ვარ თაწვინდა თაწვინდაზე მეტი ვერაზე მაქვს ის ანუ იქ ვიყრი არც ვიცი ვერიდან ვინა დეპუტატი თქვენს პარლამენტში თაწვინდის და შუალედური არჩევნები ახლა ჩატარდას ვიბე ის ვიბე კაი შეჭირვი დაფთალინია ისი თქვა მე და იციგედება შენ მოგმართავ რა აი მე მართაკოცფელი ვარ ხალხო განა იმიტომ რომ უზდელურა და ვირულად მოიქცა ფინანსთა მინისტრი კავკასიისა და ორი ტელევიზიის წინააღმდეგ მე უზდელობა იყო ესა იცით
სამ დღეში თუ არ დაფარავთ, არცა და ის თუ კი ნაჯერტი ჩვენთან აა ესე თქვა და სამეწარმეო კანონი ჩანასახოვან მდგომარეობაში მე მგონი რაღაც მეშვიდე საუკუნის დონეზე ვარ, არ შეიძლება ტელევიზიებს ელაპარაკო ვირული ენით. და ხა არც ნაპოლეონი მყავს მაგი და არცა და თან მათყო არაც აღმოჩნდა ეს კაცი. მამალი ყოველი თქვა გუში. რომ ისაო რა ქვია ევროკავშირთან ხელშეკრულება გვაქვს, რომ 5 ევრომდე ავიდესო სიგარეტის ფასიო. ნუ უპასუხისმგებლო განცხადება და დამისაბუთე, გვაჩვენე, ამოიღე. თუ არა მათყო არა იქნები შეფივი და არ არის ეს ფინანსთა მინისტრი, როდესაც იტყულება ხვალ კომიტეტზე უნდა ხვალ არა ვიქითაპირაში ხელშეფათია. უნდა მოვიდეს ფინანსთა მინისტრი კომიტეტზე ორშაბათს, როგორც მე მახსოვს. აგერ ეთერია და ჩვენ შეგვიძლია აქედან შეულწოს. ჯანდაბას კაცო, მე სიგარეტზე ვბრაზდები, თორე ახლა ჩვენ რომ ვირულად მოგვექცა, ნუ მისინდიზე იყოს. ზღვათაშორის გერბახიანი მაშინ მეუნებოდა კანონს არ ღოსო ფინანსთა მინისტრი ამითიო. ჩვენ ერთვიანი ვადა უნდა მოგვსლო და და მაშინ ჩვენი ეს განზრახვა რომ არ გადავიხადოთ იმით იმიტომ იყო იმ ისინი თუ გადაიხდიან მე დავიწყებთ და ის ირ არის ვერა ხვდება რომ კანონს თვითონ არ ვევ და იმ კანონის და არ იცი რა ანალოგია კანონმა მინისტრებს რა აქვს ტი კარაძემაც ჩვენთან მიმართებაში გამოამჟღავნა მაგიდან როგორც მე უყურებ ამ მინისტრებს ხალხი და კანონი არ აინტერესებს ისინი არიან რა შეხთან იყვნენ მართლა ივანიშვილის პერსონალური გვარდია მისი ასე ვთქვათ უშუალო ინტერესებს და კერძო აი რა არა მე სწორი კაცო ხო ჩვენ გვაინტერესებს სახელმწიფო ინტერესი ამ შემთხვევაში სახელმწიფო ინტერესები საწინააღმდეგო ითქვა ეს ერთი რომ 700 მილიონი ამოვქაჩეთ თქვა ხო შეიძლება ხალხი ჯიბეში ხელის ჩაყობა და ეგრე ფულის ამოღება ვერ იქნება სახელმწიფო ინტერესი რა ფუფუნები საგანი ხო არა სიგარეტი სახელმწიფო თუ თავის მიზანს ვერ გაამართლებს და მისი მიზანი ხალხის სამსახურში ყოფნა, მაშინ თავის ინსტიტუციონალურ არს სახელმწიფო კარგავს რა სახელმწიფო ჩვენ გვჭირდება იმისთვის რომ ჩვენ გვემსახუროს და არა ის რომ ჩვენ მემსახუროთ სახელმწიფოს და ვინც მოინდომებს რომ სახელმწიფო აქციოს ხალხის ბატონად იმ ის მას უნდა ესმოდეს პოლიტიკური ფასი ამ არცა უნდა ესმოდეს იცი და ხაი მაპატია რა ხა შენ არამწეველი ხარ და მე მინდა გითხრათ აი თუ კი დაუშვათ მაგ სიგარეტის ფული და ეს ფული მარტო სიგარეტს ეყობა და არა დაუშვათ ღაჭაპორს ხო მე მირჩევნია სიგარეტი ვიყიდო ეს არის ფიზიოლოგიური პროცესები მიდის ყველა ადამიანში ბავშვობიდან და მე თუ მეკითხა ცხოველებშიც არის განსაკუთრებული ესე ვთქვა ცხოვრებისეული რიტმის გამო თუ ესე ვთქვა განმუხტის ანუ დეპრესიიდან გასვლის სურვილი ეს ბუნებრივი მოთხოვნილება ადამიანისა რომ დაძაბულობის დაძაბულობას უნდა გაექცეს ხო და ყველა გაუფრთხილდება მერე თავის ჯანმრთელობას მერე მოთხოვოს ამ ხალხს რომ აღარ ინერვიულობდა მოწევა არა ისეთ თქვა მინდა იცი ახლა მართა ცოდვა ხალხი მე იგი ახლა ნუ ეს არ ზღის ამ ფინანსთა მინისტრს საუბარი. ხა, ზოცა სახელმწიფო პოლიტიკა ხო, სიგარეტი არ მოაწევინო ხალხს, მაგრამ არეხვანას თუ ვინმე მოწევს, არანაირი პრობლემა არ არის. ანუ გოგო, მაგი დაჯანმრთელობაზე არ ზუნავ, გასაგებია. არ ზუნავენ და გაჭირებული ხალხისგან 700 მილიონი ზამოკაჭვარი ხაჯობა. ხა, ბიზნეს ინტერესები ბოლომდე დაკმაყოფილებული, ზუნავ იმაზე, რომ მეტად გააღარტაკო ხალხი რომ ადვილად მართო, მაგრამ ხალხის ინტერესი და გაჭირება არაფერში არ გაინტერესებს და სანამდე ეს ყველაფერი პასუხს გაუცემელი არის ეს არის პრობლემა რომელიც პრობლემაა იცი და მე ძალიან გამიხარდება თუ კი ამ აქ შეჩვენებულს ხარეთ ცოტა გატისკავთ არ შეიძლება ესე იცი ადამიანების დაბოლება რომ ევროკავშირთან ყავ რას გვატყულებს რო გვატყულებს არაფერი ხელშეკრულება არ დადებულა რომ 15 ლარი უნდა გახდეს სიგარეტი ვერ არის ენერგი კარგად არის გედება დაჟინებით ხო რა აი ესეც გავიტანე კომიტეტის ტრიბუნას გამოვიყენებთ პირდებით მაქსიმალურად მე მგონია რომ ამ ვითარებაშიც გვაქვს ვალდებულება რომ პარლამენტარები ვართ და ვერ გადავალთ მარტო ობსტრუქციაზე და რაღაც თეატრალურ დადგმებზე და არ ამგონია დეპუტატების არც ეს არ არის ჩემი აზრით წორი აქციური ქვეყანა ვართ რა დროის შეიძლება ტაშპანდური ერთით უნდა თამას აუძოთ ჩვენ კოლეგებს და დავანახოთ რეალურად პოლიტიკური და საპარლამენტო აქტიურობა რაში უნდა მდგომარეობდეს ჩვენ ყველანაირად ვეცდებით რომ რაცა ამ პარლამენტს დაჩინილი დრო ისვადაც მაქსიმალურად გამოვიყენოთ რომ საპარლამენტო ტრიბუნა არ იქცეს სამასხარაოდ, ცოტათი მაინც გაუფრთხილდეთ ინსტიტუციებს და მათ ავტორიტეტს, თუ ამას არ უფრთხილდებიან ისინი, ვინცაც ჩვენზე მეტი ვალდებულება აქვთ, რომ გაუფრთხილდნენ, ჩვენ მაინც ეს უნდა გავაკეთოთ და რაც მთავარია, ხალხს უნდა ვაგრძნობინოთ ის, რომ
ამ ქვეყანაზე ზრუნვა, ამ ქვეყანის მოვლარი, ყველას პერსონალური ვალდებულება, არ შეიძლება გადააბარო შენი ქვეყანა ერთ ადამიანს და იმისგან დაელოდო მე რომ ის შენ ქვეყანას მიგიხედავს, არჩევნებზე სრული მობილიზაცია ექნება ალბათ ყველაზე კარგი პასუხი ხელისუფლებისათვის, რომ არავინ არ იტყვის, რომ ეს ჩემი საქმე არ არის და ეს მე არ მეხება, თუ არავინ არ გაიყიდება, ყოველ შემთხვევაში თუ უმრავლესობა არ გავიყიდებით, არ დავშინდებით და დავრჩებით ჩვენი ქვეყნის ერთგულები, ჩვენ მოვიპოვებთ და დავიბრუნოთ იმას, რაც ჩვენია. ჩვენ დავიბრუნოთ ჩვენს სამშობლოს. და მე არ ვიცი, ეს ახლა შენ მაინც ახლა მოქმედი პარლამენტარი ხარ და კარგად ერკვევი საკულისო ესე ვთქვათ მეტნაკლებად. რატო კიდევ დამჯერე, ნიჭიერი ადამიანი ხარ. მე მათა მაინტერესებს შენი აზრი. აი ახლა ეს იმა გიჩმა წამოიწყო, რომ ყველა პარტიისაგან მივიღოთ თანხმობა, რომ შეიცვლება და მათი იდეა არის, რომ ესე ვთქვათ, რა ქვია, იმას მართლმსაჯულების რეფორმირება. სამართლებრივი რეფორმაზე გვეფიქრა ყველას და მოვთხოვოთ ვანიჩკა იქ სადაც იქნება არსებითი მნიშვნელობა რა კოცებიც და ესენიც რა ქვია ნაცებიც არა თუ კი მოვლენ ჭკუაზე და ძირეულ რეფორმებს დაიწყებენ ჩანდაბას ისიც მაგათი წარსული არავის აღარ აინტერესებს განკეთებლები თუ არ არიან ჩვენ რა გვიწრან შენ როგორ ახედავდა როგორ ის მაგალითად ნარკოტიკული საშუალებების მოხმარების პროპაგანდა პოპულარიზაციაში და ქართული ჯარის დისკრედიტაციის თემებში ვერ გაუწევ პარტნიორობას, მაგრამ ასეთ თემებზე რატო არ უნდა გაუწევ პარტნიორობა და რა არის ამაში პრობლემა, ხო? თუ ჩვენ თემატურად რაღაცებზე თანხდებით, რაც ჩვენი ქვეყნისთვის საერთო ინტერესია და ვიცით, რომ ეს კარგია, ხო? ამ შემთხვევაში ჩემთვის მოკავშირე ვინ არის? არსებითი არ არის, თუ რა თქმა უნდა, მე ამ მოკავშირეს არ მარქმევ ჩაგვრელს. თუ მე ვიცი რომ ამას უბრალოდ ჩემი მოკავშირეობა ჩემს გამოსაყენებლად უნდა იმისთვის რომ ხალხზე ჩაგვრა და ბატონობა გააგრძელოს ამ შემთხვევაში მე ვიშვერხელს ივანიშვილისკენ და ვიშველ ხელს სააკაშვილისკენ თუ ასეთი პოლიტიკის ამოცანა ეხლა იქ მე თამაშებში შესვლა და კეკლუცობა ნამდვილად არ მიმაჩნია სწორად და სხვა მხრივ თანამშრომლობა საქართველოსთვის და საქართველოს უკეთესი ხალხისთვის ქართველი ხალხის ინტერესებიდან გამომდინარე ვალდებულებად მიმაჩნია რა თუ ვთქვათ უფლებად. ამიტომ გონია რომ ჩვენ ეს ვალდებულებები უნდა შევასრულოთ, უნდა დავაანონსოთ ის რომ ძალიან დიდ სამართლებრივ რეფორმას ჩავატარებთ, უნდა გაღიაროთ რომ მართლმსაჯულების სფეროში განხორციელებული ტალღები იმ კერძო ინტერესებს შეეწირა რომელიც ჩაიდო იქ და ეს არისო ეფექტური და უნდა ვიფიქროთ იმაზე რომ რაღაც წლის ბოლოს უფრო გლობალურ პოლიტიკურ პროცესს წამოვიწყებთ რომელიც გაწმინდავს აი ამ სფეროს აი ეგ ამ მიმართულებით აი სანამ ხარ თიქ ახა იურისტი ხარ და მე კიდევ მე სიმპათიურები უცბლად გევნები შენ თითქოს რევოლუცია მოახდინე 2012 წლის ბოლოს თუ 13 წლის დასაწყისში პარლამენტში რომ იპოთეკარებს იცავდი მოვითხოვოთ რა, მოვითხოვოთ რომ იქ აპარატი გაქვთ, თქვენ კარგი აპარატი გაქვთ, ეს იურიდიული ის რომ გაქვთ რაღაცა ექსპერტთა ჯგუფია თუ რაღაც განყოფილება როა. დაждდეს რა, ყველა დაждდეს და ყველა მიფიქროს ზირეულ რეფორმებზე. ბატონო, და დაცული იყოს უფლებები ადამიანებს. პათოსში ბოლომდე შემოვდივარ, მაგრამ მინდა სწორად გამიგოთ. მე ისიც არ მინდა რომ ეხლა მე ენერგია დავხარჯო იმაზე. აი უკვე თავდება რო ხო რესურსი პარლამენტისა 6 თვე დასა. დღეს ისინი ვისაც ეს პოლიტიკურ პროცესის სადავები უკავია თელ თავს ენერგიას ხარჯავენ იმაზე რომ პოლიტიკურ ძალაუფლება და გავლენები შეინარჩუნონ. ახლა მე დავჯდე კონცეფცია ჩამოვაყალიბო თუნდაც იდეალური. მოუწოდოთ მეთქი მათაც. მაგათ არაფერ არ უნდა მოუწოდოთ გარდა იმისა რომ წავიდნენ და თავი დაგონებონ რა. ის სწორია. სხვა მოწოდება მაგათ იმართ აღარ უნდა იყოს იმიტომ რომ მე 6 წელი რაც შემეძლო ა ვერავინ ვერ დამძრახავს, ხო, ვერ დამძრახავს იმას, რომ გინდათ უმრავლესობის ფორმატში, გინდათ რაღაც საკითხებში საჯარო სივრცეში, მე ჩემ პოზიციას გუნდის შიგნით ვაფიქსირებდი და ჩემ პოზიცია ხშირად იყო კრიტიკული და განსხვავებული. თუ ვინმეს მიაჩნია, რომ მე საკმარისად თანამდებული არ ვიყავი, თუ ვინმე იმას წამომაძახებს, რომ არა, გედი, შენ რაღაცა შენი კერძო ინტერესები გამოძრაობ და ამ ყველაფერშია, მე იმ ადამიანს შეიძლება საერთოდ შევაფუთხო, იმიტომ ყველა მე არ ვიცი ამ საბჭოთა პარლამენტში რამდენი კაცი არის ეს თქვა მილიონერი, მაგრამ ერთი ვიცი რომ გედება ფოფხაზე ბანკარით არ დადის და დადის საზოგადოებრივი ტრანსპორტი, იმიტომ რომ არ აყავს ელემენტარულად მანქანა და თუნდაც ამიტომ ხარ საინტერესო ადამიანი და
კარგი ადამიანი, შემოგედევა და მადლობა ამ საუბრისას. ეს პარასკევი გასულდა აგერად და მე არ ვისურვებდი, იცი და მართ არ ვისურვებდი, რომ გაზაფხული მოდის და ეს გაზაფხულს შევხვდეთ აი დეპრესიულად, მინდა რომ აი გააჯანსაღებული და ოპტიმისტური ნაციის ელფერი დაკვრავდეს და გამიხარდება თუ ამას ვიხელავ მალე და მალე. იმეც ვიტოებ შემოგედევა შენს მომავალი საქართველოს ერთ-ერთი საინტერესო ჯარისკაცი იქნები და მადლობა ამ საუბრისას. გემშვიდობებით ხალხო და ბარეგამ გიანონსებთ რომ 10 ნახევარზე თუ არ ამსდები ის იქნება. გირჩი წარმომადგენელი იქნება იაგო ხვიჩია და ძა საინტერესო ადამიანები კიდევ ერთხელ ვფიქსირებ მას შევსპათევისებას და მაინც ვერ ახვდები რაზე შევხვდები იმას. თალაკვაზე შეხვდა მაგით კობახიძეს. ხო, დაიწესა ჩვენ კობახიძეს. ნეგორი კობახიძე, საერთოდ ისი თვითონ მოყვება? ხო, ალბათ ეგეც არის. გემშვიდობებით, ხალხო, ხვალამდე კარგად, ხვალამდე მეთქი, მაპატია თორშაბათოდე, კარგად ბრძანდებოდეთ, ნახვამდის, მედნიერად.